მეგობრებო, მოდით დავარანკინგოთ ქალის ვარცხნილობა. აბა ერთად წავიდა. აუ, მომწონს ესენი, უხდებათ. იაპონელები არიან, ხო? ესე რო აკეთებენ თავზე. კი, მესამეზე უხდებათ, მომწონს. ნუ, კარგია, მეხუთე. აუ, ლამაზად აქვს, თან რა თმა აქვს მეორეზე. ძალიან მაგარი თმა აქვს ზოგადად. არ მომწონს მეცხრეზე. No. ესეც კარგია, საყვარლობაა, კი ბატონო, მეოთხეზე იყოს. გოგოშკებს ძალიან მოუხდებათ. მეექვსეზე, პირველზე ნეტა რას დავაყენებ, რა მომეწონება. აუ, ესეც არ მომწონს. სად დავაყენო მერვეზე? ძალიან რაღაცა ტრეში არ იყოს მეათეზე დასაყენებელი. კაი, ჩვეულებრივი ბევრი არაფერი, კარგი თმა აქვს ნამდვილად, მაგრამ რაღაცა ცოტა მოწესრიგება ნამდვილად ენდომებოდა. კაი, ეს იყოს მოდით პირველზე, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის დამრჩა უკარგესი და უცუდესი. მეშინია, კაი, პირველზე და მეათეზე იქნება. აუ, არ არის ეს ცუდი, ნამდვილად არ არის, მაგრამ უბრალოდ სხვა გზა არა მაქვს. არ მითხრათ მერე რატო დააყენე მეათეზე სხვა გზა მქონდა? არა. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 500 ლაიქი და მეორე ნაწილი მოდით ერთად ვნახოთ ძალიან ძალიან სწრაფად. პაკა.